მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია ჯორჯიან ტაიმსი. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. მაიკ პომპეო და ოპოზიცია, რა გზავნილი მიიღო ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ქართული პოლიტიკური სპექტრიდან. რაზე თათბირობენ ოპოზიციური პარტიები ლელოს ოფისში, ვინ შევა ოპოზიციიდან პარლამენტში და რა კომპრომისზე წავა ხელისუფლება. დროული დიალოგის დღევანდელი სტუმარი გახლავთ ლელო საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი, თაცმინდა კწანიში მაჟორიტარობის კანდიდატი იყავით, ხო? ბატონი საბა ბუაძე. მოსალმებით ეკა და მივესალმები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. კი ბატონო, მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს ტელეფონის ნომერს 2810101. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და დაუსვათ კითხვა ბატონ საბას, ან ტრადიციულად გვიყუროთ Facebook-ის ვებგვერდზე და მოგწაროთ შეკითხვები. ბატონ საბა, კიდევ ერთხელ მადლობა, მიუხედავად დატვირთული რეჟიმისა, რომ მოგწანდით. თქვენ ძალიან აქტიურად ხართ ლელოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სახე ხართ განსაკუთრებით მოლაპარაკებების დროს და პირველი კითხვა, რაც მე მინდა დაგისვათ, შეეხება მაიკ პომპეოს ვიზიტს. მაიკ პომპეო არ შეხვდა თვითონ ამ მოკლე ვიზიტის ფარგლებში ოპოზიციური სპექტრის ნაწილს, თუმცა სახელმწიფო მდივნის მოადგილესთან ფილიპრიკერთან ჩაინიშნა შეხვედრა, ეს მოულოდნელი და გაუთვალისწინებელი იყო, თუმცა ამავე დროს პარალელურად სახელმწიფო ადმინისტრაციაში ამერიკის შეერთებულ შტატებს გულისხმობ გაკეთდა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. მე გაგაცნობთ თქვენ ამ განცხადებას. ხარს ვუჭერთ ოპოზიციის ბრძოლას პარლამენტის შიგნით და არა ბოიკოტს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში. საქართველოს საკითხზე სპეციალური ბრიფინგი გამართა. ბრიფინგზე სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურმა პირებმა საქართველოში ჩატარებულ არჩევნებზე ისაუბრეს, მათ პოლიტიკურ პარტიებს მოუწოდეს ცვლილებებისათვის პარლამენტიდან იბრძოლონ და საარჩევნო დარღვევები კანონიერი გზებით გააპროტესტონ. Ну, აქ ეხა დიდი არის ტექსტი, მაგრამ თავარი ამონარიდი, რაც არის შინაარსი და პათოსი ამ განცხადების, მე თქვენ წაგიკითხეთ. პარალელურად ოპოზიცია მუშაობს და თათბირობს თქვენს ოფისში, გადმოინაცვლა შალვანათელაშვილის ოფისი და რატომღაც ესეც საინტერესოა, რატომ, ალბათ უფრო მეტი რაღაც პროდასავლურობის ის შეიძინოს, თუ არ ვიცი, ეს შეიძლება უბრალოდ დიახ, მე არ მიყვარს ახლა ნელოთახში დიახ, ეს რუსთაველის გამზირზე ფაქტიურად და ვინაიდან ჩვენი საპროტესტო ეპიცენტრი არის რუსთაველის გამზირზე სწორედ ამიტომ სტრატეგიული თვალსაზრისით უფრო მომგებიანი იყო წმინდა ტაქტიკიდან გამომდინარე. წმინდა ტაქტიკური თვალსაზრისი. კი ბატონო, კარგით, გასაგებია. მოდით ვილაპარაკოთ პომპეოზე, ანუ მის გზავნილებზე. თქვენი აზრით, რა ძალიან უცნაურად დაემთხვა, ეს იყო დიდი გეოპოლიტიკური სურათისთვის ჩამოსვლა, იყო თუ არა განხილული შიდა პოლიტიკა და რა უნდა ქნას ოპოზიციამ სახელმწიფო დეპარტამენტის უკვე ცალსახა მოწოდების ფონზე? ხო, მოდით ვთქვათ, რომ ეკა ცალსახა მოწოდებები და ცალსახა პოზიციები არ არსებობს. ყველა პოზიცია, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აჟღერებენ, არის დამოკიდებული იმ დიალოგზე და იმ ურთიერთობაზე, რომელსაც პოლიტიკური სპექტრი აწარმოებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან, ბრიტანეთთან, ბევრ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან. ამიტომაც არც ერთი პოზიცია არ არის საბოლოო, ვინაიდან ძალიან რთული რეალობის წინაშე აღმოჩნდით. ერთი რამე უნდა გვესმოდეს, რომ პარტნიორებთან ურთიერთობა სჭირდება პოზიციების დაახლოება, არგუმენტების გაცნობა, რეალობის გაცნობა და დღეს ანუ თქვენი აზრით არ აქვს ზუსტი ინფორმაცია სახელმწიფო დეპარტამენტს საქართველოში ჩატარებული არჩევნებიდან? მათივე მაღალჩინოსნების განცხადებას თუ ნახავთ, რომელიც დღეს ამერიკულ მედიას, ამერიკულ და საერთაშორისო მედიასთან გაკეთდა, მათ არ ქონდათ დასაწყისში სრული სურათი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ჩატარდა არჩევნები და ამას ხას უსვავს ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირის განცხადება, რომ დასაწყისში სურათი სხვაგვარად გამოიყურებოდა. მაგრამ ჩვენც პოლიტიკური ოპოზიციაც, მედია, საზოგადოება მთელი ამ დღეების განმავლობაში დაკავებული იყო ზუსტად იმით, რომ ძალიან უხეშ დარღვევებზე ქონდა საუბარი, ამ პროცესის გამოაშკარავებით და გარეთ გამოტანით ვიყავით დაკავებული, მათ შორის ფორმალური და სამართლებრივი გზებით. სამწუხარო არის, რომ ცესკომ და ქართულმა მოწმემამ მისი შესაძლებლობა ბოლომდე მოკლა, ვინაიდან მაშინ, როდესაც გამოაცხადეს პროპორციულ ნაწილში შემაჯამებელი ოქმი ისე, რომ არ დაელოდნენ სასამართლოში მიმდინარე საჩივრების განხილვას, სხვა საარჩევნო, ასე ვთქვათ, საჩივრების განხილვას, ამან
ხელი შეუწყო პროცესის კიდე უფრო მეტად ჩიხში შეყვანას და კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგებია, კი ბატონო. აი, კარგად უნდა გესმოდეს ეს რას ნიშნავს, რომ როდესაც ცესკო არ ელოდება სასამართლოს გადაწყვეტილებას, არ ელოდება საჩივრების განხილვას და ისე აჯამებს პროცესს და შემაჯამებელ ოქმს გამოცემს, ეს არის უკვე ცალსახა პოზიცია, წინასწარ შექმნილი განწყობა, რომელიც სარჯანო ადმინისტრაციას ჰქონდა. მათ არ აინტერესებს როგორი იქნება ამ საჩივრების განხილვის პროცესი. გადაწყვეტილება არის უკვე მიღებული, ამ გადაწყვეტილებას აღასრულებს ნურუსის და ჩინჩაროს პლანი, ისე რომ როგორც თამარ ჟვანია. ზარია ეთერში, როგორც რეჟისორი, მაცნობებს ალბათ კითხვა აქვს ჩვენს მსმენელს. თუ არა და მაშინ მე დაგისვათ კარგით, თუ შეიძლება რა ყურს ასმენები გაიკეთოთ. დიახ, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? დიახ, გისმენთ ბატონო. გამარჯობათ, ქალბატონო ეკა. დიახ, მიესწრებით თქვენ მას ბატონო საბას და ბატონო საბა ვარა ერთი რომელიც ვერი პარტიის სამდაპირე მაინტერესებს ისეთი რაღაცა. თქვენი ხარდამჭერილი. ოცნება გვითხარო. დიახ, გისმენთ ბატონო. ჩვენ განაცხადეთ არჩევნების შემდეგ განაცხადეთ გავაკეთეთ ევროკავშირში. დიახ. არის განაცხადს აკეთებენ ესენი ევროკავშირში გაყალბებული არჩევნების, სადაც გამარჯვებული ოპოზიცია, რომელიც 58% წინააღმდეგ 52-ით არის, მოითხოვს გასაჩივრებული ოლქების გადახედვას და ამას სამი კვირის შემდეგ სთავაზობს ხელისუფლება, როდესაც ის სიტუაციას ალაგებს და სთავაზობს ასეთ აბსურდს, რომ თქვენ თუ შეხვალთ პარლამენტში, თქვენ გიქნება შექმნა კომისიის შექმნისა 50 კაცით და მარი გაასაჩივრებს. კი, მაგრამ 50 კაცის საპირწონედ 100 კაცი რო იქნება, ის 100 კაცი ორნაცილად რო დაიწყო. კითხვა რაში მდგომარეობს ბატონო, მითხარი? მეორე კომისიას? ხო, მათ ოპოზიცია შეუძლია შექმნას კომისია. კომისიას თო 2-ზე 50 შეუძლია შექმნას, თუ 100 იქნებიან და გაუსაჩირონ ოპოზიციის კომისიის მიერ დადგენილი ფაქტები და ჩვენ უყუროთ მერე აი ამ ანომალიას და კომისიო ანალიზის ოთხი განმავლობაში. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა. თუ რა ხდება? მადლობა ზარისთვის. Ну, გასაგებია ზოგადად დამოკიდებულება გამოხატავ ჩვენმა მსმენელმა. საბა, აი ან ყოველივე ამის ფონზე, რაც თქვენ ბრძანეთ, პარალელურად სახელმწიფო დეპარტამენტის მოწოდების, რა სამოქმედო გეგმა აქვს ოპოზიციას? რაზე თათბირობთ თქვენ ოფისში, ასე ვთქვათ, რა არის თქვენი სტრატეგია, რომ მიწოდეს ამ მრჩეველმა? აქციებია კიდევ მოსალოდნელი? რა თქმა უნდა, აქციები ამ არჩევნების ფონზე არის ბუნებრივი, ვინაიდან შეუძლებელია აი თუ არჩევნებზე ნამყოფი ხარ, თუ ამ არჩევნებზე მიხვედი და უბანზე იყავი, აუცილებლად ნახავდი რა ტიპის დარღვევებს ქონდა ადგილი, როგორი გარემო იყო და როგორ ჩატარდა არჩევნები. ამიტომაც ის, რომ ხალხში არსებობს პროტესტი, ეს გასაკვირი არ არის. ჩვენ მეორე მხარეს გვაქვს ძალიან უპრეცედენტო ერთიანობა საპარლამენტო აი ამ ფარსის ბოიკოტირებასთან დაკავშირებით, ვინაიდან არც ერთ თავმოყარე პოლიტიკურ პარტიას, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც გაგრძელება უნდა პოლიტიკური ცხოვრების, დღეს გადაწყვეტილი აქვს, რომ არ უნდა პარლამენტში შესვლა და ეს არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ამ გადაწყვეტილებაზე ჩვენ ვისაუბრებთ. მსმენელი გველოდება ხაზზე, როგორც რეჟისორი მაცნობებს. დიახ, გისმენთ? გისმენთ? გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში? მოგესალმებით, ბატონო ეკა, სამშვიდობისა, მოგესალმებით ბატონო საბა. საერთო მაღალი სტუმარი ჩამოვიდა და გასაგებია რისთვისაც, ალბათ უხანაც მიიტანა გარკვეულწილად და თავის ეს ამბავი, მაგრამ აი ნახოთ რა ამბავი ატეხა და თუ მას მოძრავდნენ და ურჩიეს პატივცემულმა კრამერმა და ყოფილმა ელჩმა კელიმ, რომ აუცილებლად მოესმინათ ოპოზიციისთვის და ახლოს მიეღოთ ასე ვთქვათ გულითადად გარდა პატრიოტთა ალიანსისა. ნუ კრამერის გასაგებია ხა, რაც მოხდა გვახსოვს და ქალბატონი ირმა რა თქმა უნდა ვაჟკაცებს დაუდგა და საკადრისზე მეტიც მიაზღო, მიუგურა კაცმაც დაიმსახურა. მაგრამ მე მაინტერესებს ეს ბატონები, ესე რომ აქტიურობენ, იგივე ადრე რომ მოდიოდნენ მეთი უბრაიზა, ჯეი საპატურაი, რომელიც საოცრად მოგვაგონებენ ცნობილი მასტერი მარგარიტადან, აზაზელოს მოადგილებს, კოდბეგემოც და ჩმაკეულებს და მათი სამაგიდო წიგნის რა თქმა უნდა ალისტებს. თუ შეიძლება შეურაცხყოფელი განცხადებები არ იყოს ეთერში, რა ძალიან გთხოვთ ჩვენ საქმეებში. აი ეს მაინტერესებს. კი ბატონო, გასაგებია კითხვა, მადლობა. მადლობთ. შეიძლება რუსეთმა აიღოს ანაკლია სურმალე და ეს დღეს შორს არანაირად მეც დაგვიფასო. კარგით, მადლობა. მადლობა რომ გვისმენთ. დიდი მადლობა ზარისათვის. კი ბატონო, არ შეიძლება ახლა ადამიანი
შეურაცხყოფელი განცხადებების გაკეთება ახლა ვიღაცა კოდი ბაზილიოს შეატარებს ვიღაცა ერთი რამე უნდა გესმოდეს და მნიშვნელოვანი არის ეს არავის ესე იგი არავის ჩამოსვლა არავის პოზიციის დაფიქსირება ისეთი მნიშვნელოვანი არ არის როგორც ქართველი ხალხის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ამიტომაც ჩვენ თუ თავად არ უშველეთ ჩვენს თავს ჩვენ თუ თავად არ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ 2020 წელს არ შევეგუებით აი ამ ტყუილს 90-იანი წლების მეთოდით ჩატარებულ არჩევნებს იქამდე ნამდვილად არც ერთი გამოწვეული დახმარების ხელი არ იქნება ეფექტური ამიტომაც ჩვენ როგორც საზოგადოება ნაცვლად იმისა რომ გავიხლიჩოთ და ერთმანეთს დაუპირისპირდეთ უნდა მოვახერხოთ გაერთიანება მაშინ როდესაც ქვეყანას ყველაზე მეტად უჭირს და ეს გაერთიანება პოლიტიკურ სპექტრში საბედნიეროდ მოხდა ზეპარტიული მიზნის ირგვლივ მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი განსხვავებები და ურთიერთდაპირისპირება აი ამაზე მინდა კითხოთ რა დაპირისპირება იცით რატომ ბატონ საბა რომ აი მაგალითად ბათუმში აქციაზე ლელოს წარმომადგენლები გაემიჯნენ მიხელ სააკაშვილის მომხრეებს ეს როგორ ვფიქრობ რომ სტრატეგიულად ეს რამდენად მომგებიანი შეიძლება იყოს იმიტომ რომ ვიღაცას ახლა საერთო ოპოზიციურ აქციაზე შესაძლოა მამუკა ხაზარაძე სულაც არ მოწონდეს და არც გულზე ეხატებოდეს და ახლა ვიღაცამ რომ მისი საქმე სიტყვა თქვას ვთქვათ თქვენი აქტივისტებიდან და გულშემატკივრებიდან ამიტომ ნაციონალური მოძრაობა უფრო გაემიჯოს ცოტა უსამართლოდ არ გეჩვენებათ მით უმეტეს საერთო ოპოზიციური ხმების ყულაბაში ნაციონალურ მოძრაობას დამსახურებულად მეტი პროცენტი აქვს ხო? ეკა იცით აქ არ არის საქმე არც მიშაში არც გრიშაში არც ნებისმიერ სხვა სახელში რომელიც გაისმის ხოლმე აქციებიდან აქ საუბარი არის პრინციპზე როდესაც ჩვენ თან ხვდებით რომ ეს არის საერთო პროტესტი და ამ საერთო პროტესტის კონტურებზე და ფორმაზე თან ხვდებით ამას ყველა პარტია მიუხედავად ზომისა უნდა სცეს პატივი და თუ ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის საერთო ოპოზიციური პროტესტი რომელიც შეეხება ხმების გაყალბებას და არჩევნების მიტაცებას ეს უნდა იყოს ამ არჩევნების ანუ თქვენ მიშას ფოტოებმა გაგაღიზიანათ იქ მოწოდებებმა არავის ფოტოები არ მაღიზიანებს პრობლემა იქმნება მაშინ, როდესაც საერთო შეთანხმებიდან და საერთო სულისკვეთებიდან გამოვდივართ, ნებისმიერ საკითხზე მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლა იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა რა, რაზე შეთანხმდით მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლაზე? არა, ჩვენ შევთანხმდით ერთზე, რომ ეს არის საერთო ოპოზიციური პროტესტი არჩევნების გაყალბებასთან და არჩევნების მიწაცებასთან მიმართებაში და მხოლოდ და მხოლოდ ეს არის მთავარი ფოკუსი ჩვენი პროტესტისა. არ არაიმე კონკრეტული ვიწრო პარტიული ინტერესი ან ვიწრო პარტიული სიმპათიები და გადაწყვეტილებები. როგორი მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს კონკრეტული პარტიის. ხო, მაგრამ სააკაშვილთან დაკავშირებით რა შეთანხმდით? რატომ აი ევროპულმა საქართველოსმაც გააკეთა ამაზე, ხო, იცით რა კამათი იყო გადაცემაში რეაქცია. იცით ხო თქვენ ეს ყველაფერი და კი, სააკაშვილში არ არის აქ საქმე, კიდევ ერთხელ ვცდილობ რომ დაგანახოთ. საქმე არის იმაში, რომ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ეს არის ერთიანი ოპოზიციური პროტესტი არჩევნების ხელახლა დანიშნვასთან დაკავშირებით და ამ პროცესის ბოიკოტირებასთან დაკავშირებით. არა, თემა ისედაც ეს არის, მაგრამ ვიღაცა იქ თუ სააკაშვილის სურათი გამოაჩინა, ეს პროტესტი საგანი უნდა გახდეს? სურათში არ არის საქმე, აქ არის აქციის სულისკვეთების ტრანსფორმაცია, როდესაც ხდება საერთო ოპოზიციურიდან ერთი კონკრეტული პარტიის, ასე ვთქვათ, მიმართულებით. მაშინ იქნება ხოლმე პრობლემა. შენიშნეთ თქვენ ეს? რა თქმა უნდა, მე იქ არ გახდით, მაგრამ ვინც გახდა ჩვენი მხარდამჭერები, ჩვენი ადგილობრივი ლიდერები, მათ შენიშნეს და მე ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს და ლოგიკური გადაწყვეტილებაა, ვინაიდან ეს არის ერთიანი საზოგადოებრივი პროტესტი და უნდა ვცეთ ამას პატივი, ერთმანეთს უნდა ვცეთ პატივი და უნდა ამ ჩარჩოში უნდა ჩავიკეტოთ, ასე ვთქვათ, და ეს პროტესტი არ უნდა ვაქციოთ სხვა საკითხების განხილვის ადგილად. ხო, მაგრამ აი მაგალითად, ვთქვათ, აქციის დროს ვიღაცა არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, მისი ლიდერი ეს არის. ახლა დაახლოებით იცით რას ამბობთ? მამუკა ხაზარაძე რო არ გამოვიდეს მიტინგზე. ახლა ფიზიკურად არ არის მიხელ სააკაშვილი, თორემ რომ იყოს, ხო, მასაც ექნებოდა უფლება, ისევე როგორც აქვს მამუკა ხაზარაძეს, ნინო ბურჯანაძეს, სხვა პარტიულ ლიდერებს, ხო? და ჩვენ არავის უფლების ჩამორთმევით დაკავებული არა ვარ და ცხადია. ვისაც უნდა
ყველა საკუთარი გზა აქვს. ერთიან ოპოზიციას ამ შემთხვევაში აქვს საკუთარი გზა. როდესაც ოპოზიცია ერთიანად იღებს რაღაც გადაწყვეტილებას, ამას ანუ თქვენ შეთანხმდით, რომ მიშას ფაქტორი არ იქნებოდა წინა პლანზე. ამერთობის ამაზე მიპასუხეთ ბატონ საბა. პატივი უნდა სცეს ერთიანად მიღებულ გადაწყვეტილებას. ანუ იყო გადაწყვეტილება მიღებული იმაზე, რომ ის რაც არ არის შეთანხმებული, ეს ბუნებრივია პრობლემას ქმნის. არ ყოფილა ამაზე მსჯელობა. მსჯელობა ჩვენს ოფისში იმართება ხოლმე იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა წარიმართოს პროტესტი, როგორი უნდა იყოს ჩვენი უახლოესი სამოქმედო გეგმა და არა იმაზე, ვინმე სადმე ჩამოვა, წავა თუ მოწოდებას გააკეთა. ზოგადად თქვენ როგორ ფიქრობთ, სააკაშვილი უნდა ჩამოვიდეს? ეს მისი გადასაწყვეტია. მე ჩემი პრეტენზიები წარსული და მოქმედი მაქვს მიხეილ სააკაშვილის მისამართით, ამიტომაც ჩამოვა თუ არ ჩამოვა, ეს არის მისი გადასაწყვეტი. ეს არ უნდა იყოს ჩვენი დღევანდელი პოლიტიკური დღესასწრების და განსჯის საკითხი. თუ მას უნდა ჩამოსვლა, ეს არის მისი და მისი პარტიის გადასაწყვეტი. ეს არ უნდა იყოს. თუმცა თქვენ რომ კითხვები გაქვთ, რომ ჩამოვა, ანუ მაგრამ გასცეს რაღაც კითხვის პასუხები? ასეთ მწვავე ვითარებაში მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ადამიანი არ უნდა გახდეს განხეთქილების შემომტანი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თორე ჩვენ ყოველას ჩვენი პრეტენზიები ერთმანეთის მიმართ გვაქვს, ასე ვთქვათ. ანუ სააკაშვილის ფაქტორი შეიძლება გახდეს განხეთქილების მიზეზი? არ, სააკაშვილის ფაქტორი არ ხდება ხოლმე განხეთქილების მიზეზი. განხეთქილების მიზეზი შეიძლება გახდეს დამოკიდებულება მოქმედ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სუბიექტებს და პარტნიორებს შორის. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ამ საქმეში ვართ ერთად, მიუხედავად განსხვავებებისა, მაშინ პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთს. აქ არ არის კიდევ ერთხელ ვამბობ, საქმე სააკაშვილში, ან პეტრიაშვილში, ან პავლიაშვილში. კარგით, რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ კვლავ პოლიტიკურ თემებზე ვისაუბრებთ. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, დროული დიალოგის სტუმარი გახლავთ ლელო საქართველოსათვის ერთ-ერთი ლიდერი საბა ბუაძე. საბა, ჩვენ საუბრობდით ოპოზიციის სამოქმედო გეგმაზე. ფაქტია, რომ მიუხედავად დიდი რაოდენობის ხმებისა, ოპოზიცია მაინც ვერ მოახერხა იმ რაოდენობის მართალია, ხა ასე სტატისტიკურად არ შეიძლება და თვლით, ასე ვთქვათ, საპროტესტო მუხტის დადგენა, მაგრამ მაინც ვერ მოახერხა თითქოს იმ დიდი ტალღის წამოწევა, რაც რეალურად შესაძლოა მას ხმების რაოდენობა მიეღო. როგორი ფორმით აპირებს ოპოზიცია ბრძოლას? ხომ არ მოხდება ისე, როგორც გუბასანიკიძემ თქვა, რომ ზოგიერთები შევლენ და რეალურად სხვა სურათი, ეს ფრუსტრირებას გამოიწვევს რეალურად, ხო, ამ მრჩევლის? იმიტომ რომ მას აქვს მოლოდინები, ის ვინც თქვენ ხმა მოგცათ. თავი არის რა, რომ ამ გაყალბებული შედეგებითაც კი საქართველოს მოსახლეობის 52% და მეტი ამ ხელისუფლებას არენდობა და მხარი დაუჭირა სხვადასხვა პარტიებს. შესაბამისად, ეს არის ყველაზე კარგი ინდიკატორი იმისა, თუ როგორი დამოკიდებულება არის რეალურად საზოგადოებაში ხელისუფლების მიმართ. მე მთელი წინას არჩევნო პერიოდში კარდაკარზე დავდიოდი და აი ფაქტიურად, აი ფაქტიურად ვერ ხვდებოდი იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს ყოფა მოწონთ და ეს ხელისუფლება მოწონთ. აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით. აი კარდაკარის განმავლობაში, სადაც რამდენიმე 1000 ადამიანს შევხვდი ამ თვეების განმავლობაში, ვე ძალიან იშვიათად თუ ნახავდი ადამიანებს, რომლებიც არსებული ყოფით კმაყოფილები არიან, ამასვე ადასტურებს არაერთი საზოგადოებრივი აზრის კვლევა. ამიტომაც ქუჩაში მუხტი და საზოგადოების ხარდაჭერა ასე პირდაპირ არ ითარგმნება ხოლმე. არა, რა თქმა უნდა, მე ესეც აღნიშნე კიდევაც, მაგრამ ბევრი ფაქტორი არის, რაც აკვირდეს. პირველ რიგში ეს არის პანდემია, ის ძალიან ვერაგი მოცემულობა, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით და რომელშიც სამწუხაროდ ხელისუფლებამ ის ავანსად მიღებული კეთილგანწყობა სრულიად საპირისპირო წაიყვანა. ამ თემას კიდევ დაუბრუნდეთ, მსმენელი ყავს ხაზზე, დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ანიდოტა ის მეტყვა ქალბატონო. აი მაგალითად, არჩევნებისათვის დღეს ბევრი არის უკმაყოფილება. ამ უკმაყოფილების ერთ-ერთი ძირითადად ვისაცაც მიმიჩნევ, რომ ის ლიბერალური კანონი დიაკისმენტ ის
გამარჯობა, თქვა და რამდენად მითხრა. ახლა ბევრი არის უკმაყოფილო ჩემისაზრით, მე როგორც ამომრჩევლისათვის, ამა უკმაყოფილო ძირითადი მიზეზი არის ის ლიბერალური კანონი, რომელიც იქნა მიღებული არჩევნებთან და პარტიებთან დაკავშირებით. რას გულისხმობთ ბატონო? პარტიების ასე იოლად იქნა შესაძლებლობა და მე ესეთი დაბალი ბარიერი. როდესაც ამ პარტიებს ნუ ესეთი დემოკრატიულობის პრინციპი და ერთული ამომრჩელების ეს შემოკრება და უფრო სრულ კერძო ინტერესებს იქნა ეს პარტიები აგებული. კითხვა რაში მდგომარეობს თქვენი? რაც ითავარებს მინდა თქვა რომ აი მაგალითად არიან უკმაყოფილო. მე მაგალითად ლეიბორისტებს არა და ხარს პატრიოტთა ალიანსსა და ვისი ერთული ვარ და დაუჭერ, მაგრამ თვით აი არჩევნების შედეგებს ხოლმე მიზეზია, რომ მათ ვერ შეძლეს ამხების დაცვა. ბევრი ამბობს, რომ ანუ თქვენ პატრიოტთა ალიანსთან გაქვთ პრეტენზია, რომ მათ უკაცრავად, ბატონო, ბატონო, უნდა მომისმინოთ ეს. ისიდან დაბრაზმოთ ჩვენი ამომრჩეველი. კარგით. მხოლოდ ამის მასშტაბში ერთგული ელექტორატი. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია. თქვა ხაზარაძე ისყიდავს. აჰა. ხაზარაძე ისყიდავს, ეს მოახერხა რა თქმა უნდა ბოლოს ამის. თუმცა უკმაყოფილოა პატრიოტთა ალიანსის. მე ყველას დიდ მადლობას ვუხდი ასეთი ინტენსიური ზარებისათვის, ასეთი მაღალის მენადობისათვის, მაგრამ ძალიან გთხოვთ ხოლმე, რომ ესეთი უაპელაციო განცხადებები ხა ისყიდავს და შეურაცხყოფელი განცხადებები ეთერში არ იყოს. თუმცა სხვათა შორის ძალიან ბევრი კითხვა მოდის ამასთან დაკავშირებით. ბატონო, იმაში რომ ბარიერი პრობლემა, ანუ 1%-იანი ბარიერი პრობლემა იყო, იმიტომ რომ 52 პოლიტიკური პარტიას შორის, რომელიც ამარჩევნებში მონაწილეობდა, ეს ბარიერი გადალახა მხოლოდ 9 პარტიამ. ეს არ არის დიდი მაჩვენებელი არც ერთ შემთხვევაში. 1%-იანი ბარიერიც კი გადალახა მხოლოდ 9 პარტიამ ამ ასე ვთქვათ, არასანდო მონაცემებითაც კი. აი მაგალითად ბატონი გიორგი ყალიჩავაკ წერთ, ბატონ საბა გისმენთ, აბსოლუტურად ადეკვატური პოლიტიკოსები ბზანდებით, მაგრამ მინდა კითხოთ, რა შემთხვევაში დარჩება ყველა პოლიტიკური პარტია კმაყოფილი? აი თქვენ აიღეთ სადღაც 3%, ხომ? სხვა პარტიებმა 1-2, რას ელოდებოდით? 15% და 10% უნდა ქონოდათ? მითუმეტეს მამუკა ხაზარაძის დამოკიდებულება და ბანკების პოზიციები იცით. ხო, ალბათ გულისხმობს, რომ რას ველოდებოდით ამას? ეს არის მეორე ხარისხოვანი. ჩვენ ველოდებოდით სამართლიან არჩევნებს. და სამართლიან არჩევნებში რა შედეგიც დადგებოდა, ნებისმიერ შედეგს ჩვენ პატივს ვცემთ. იქნება ეს 3%, 10% თუ 1%. ნებისმიერი ასე ვთქვათ, შედეგი სამართლიანი არჩევნების პირობებში იმსახურებს პატივის ცემას, მაგრამ როდესაც სამართლიანი არჩევნები არ იყო და როდესაც სამგორში სადაც მოახერხეთ, რომ ერთ-ერთი უბანი ხელახლა გადაგვეთვლევინებინა საჩივარის საფუძველზე, რო გახსნეს, ესე იგი ჩვენი ხმები ნაგავში იყო გადაკრილი, ლელოს პარტიას ნოლი ეწერა და ფიქრია ჩიხრაძესაც რამდენიმე ხმა ქონდა, გახსნეს და გაირკვა, რომ ლელოს 27 ხმა ქონდა იმ უბანზე და ფიქრია ჩიხრაძეს 54 ხმა. და სასამართლოში წაიღეთ ეს. რა თქმა უნდა, მხოლოდ ლელომ წარმომადგენელი ხელს რატომ აწერდა ასეთ უკუზე? მხოლოდ ლელომ 300-ზე მეტი საჩივარი შეიტანა. მხოლოდ ლელომ. და ბატონ საბა, აი კონკრეტულად სადაც ამბობთ და დაასრულეთ კათო, შეიძლება საიდანაც. მხოლოდ რამდენიმე საჩივრის განხილვა მოხდა და ისიც არ დაკმაყოფილდა. დანარჩენი განუხილავად დატოვა როგორც საარჩევნო ადმინისტრაციამ, ისე სასამართლომ და რომ სამართლიან შედეგზე ვლაპარაკობთ, ეს არის თავის მოტყუება და ყველა ამომრჩევლის მოტყუება იქნება ეს და უპატივცემულობა, რომელიც არჩევნებზე მივიდა. ჩვენ მარტო ჩვენი ხმების დასაცავად კი არ ვართ, კი არ ვებძვით ახლა. ყველა პარტიის ხმების დასაცავად ვებძვით, მათ შორის მართველი პარტიისაც, რომლის არჩევანსაც ქართულმა ოცნებამ მიაყენა ჩრდილი. მათივე პარტიის ამომრჩევლსაც მიაყენა შეურაცხყოფა და ჩრდილი მათ არჩევანს. აი ასეთი არჩევნებით და ჩვენ ყველას ხმის დასაცავად ვართ გამოსული და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებას ესმოდეს. ამას ითვალისწინებს ცივილიზებული და თანამედროვე პოლიტიკური დღის წესრიგი, ის ის შექმნასაც ლელო ცდილობს. პირველი არგუმენტი აი თქვენ რომ ბზანეთ, რომ ისანშო ერთ-ერთ უბანზეო ნული შედეგი გვეწერა და 47 ხმა იყო. თქვენ კომისიის წარმომადგენელი ხომ ყავდათ პარტიას? არა, ჩვენ არ ყოლია, ჩვენ ვინაიდან არჩევნებში პირველად ღებულობდით მონაწილეობას, ოფიციალური წარმომადგენელი ის რომ. ხო, მაგრამ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ხო იყვნენ? ოქმზე რატომ აწერდნენ ხელს? აი მაგალითად ხელისუფლებას აქვს ეს არგუმენტი, რომ ეს ხო არისო ცალსახად მხოლოდ ჩვენი წარმომადგენლები დაკომპლექტებული კომისიები. ეგა ჯარიმა მიგიღიათ პატრულისგან?
რა თქმა უნდა, ვარ დაჯარიმებული. თუმცა ძალიან იშვიათა ძალიან. ხელი მოგიწერიათ საჯარიმო ქვითარზე? დი, ახ მომიწერია. რო არ მოგეწერათ, რა შედეგი დადგებოდა? ჯარიმა არ დაიწერებოდა? არა, ჯაეს ბუნებრივი, ეს კანონით არის განსაზღვრული. საქართველოს, ამიტომაც. მაგრამ თუ თქვენი კომისიის წევრი არ მოაწერდა, ის ბათილად ითვლება ისო ხმი. ჩვენ კომისიის წევრი ლელოს არ ყოლია, ჩვენ ყოლია. არა, ლელოს გასაგებია, მაგრამ პატრულის ჯარიმასთან არ არენტაბელურია თქვენი შედარება, იმიტომ რომ პატრულის არა, გასაგებია, მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაცას ადარებთ. ის კანონით განსაზღვრულია, რომ პატრულის თანამშრომელი კანონის ძალით მაჯარიმებს, ხომ? და ოქმების შემთხვევაში თუ კომისიის წევრი არ მოაწერს ხეს, ხო, საარჩევნო კოდექსი არეგულირებს. ის ოქმი ბათილად ითვლება. საარჩევნო კოდექს არ ითვლება ოქმი ბათილად. ხელმოწერა. ეს ერთ-ერთი არგუმენტია. ძალიან ბევრი. ნამდვილად დამერწმუნეთ, რომ როგორც ჩანს, არ იცნობთ საარჩევნო კანონმდებლობას, ერთი პარტიის ხელმოწერის ყოფნა არ ყოფნა ოქმზე, ეს არ იწვევს მის ბათილობას. არა, ერთი პარტიის კი რა, ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლების. არა აქვს მნიშვნელობა, ოქმის შედგენა მაინც ხდება ხოლმე და სულ რომ ხელმოწერა ყოფილიყო, როდესაც ოქმ, როდესაც 3500 საარჩევნო უბნიდან 1175 უბანზე ბალანსი არ ჯდება და 8000 ცარიელი კონვერტი ამოდის და სომხური კაროსელი დაატრიალდა და კრიმინალური, ასე ვთქვათ, ფონის ფონზე მიმდინარეობდა არჩევნები, რომა სამართლიანობაზე უნდა ვილაპარაკოთ. თაწმინდა კწანისის ოლქში მე უშუალოდ ვარ მომსწრე იმისა, როგორ ტარდებოდა არჩევნები. აი კრიმინალური დერეფნები იყო გაკეთებული, სადაც ტოტალურად არაჯანსაღი გარემო იყო, სადაც ადამიანების თავისუფალ ნებაზე ხდებოდა ზეგავლენის მოხდენა და ამას ხშირად ვყვები ხოლმე ჩემივე საარჩევნო უბანზე, პესიკის ქუჩაზე, სადაც მისული ვიყავი, იქ აი ამ კრიმინალური დერეფნის წარმომადგენლებმა მე ვერ ამომიცნეს როგორც კანდიდატი და ესე იგი წამომყვა, ერთ-ერთი ადამიანი წამომყვა და ესე აი მხარზე ხელის დარტყმით მეუნებოდა, რომ ეხა ხო იცი, სწორი და საოცნებო არჩევანი უნდა გააკეთო. და ასეთი სიტუაცია იყო უდიდეს უმრავლესობაში ოლქებისა. ესე იგი, მოსყიდვა ამ კოორდინატორების თარეში კრიმინალი და ეს ყველაფერი, როდესაც ესე იგი, საკმარისი არ გახდა ოცნებისთვის სასურველი შედეგის დადგომისთვის, მერე უკვე დაიწყეს ოქმების გადაწერა და აი ეს რაღაცა შავი ბუღალტერიის კეთება, რომელიც ქონდა. და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი, დია გისმენთ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მე მგონი რაღაც ტექნიკური პრობლემა არ აუშავს, შემდეგ დარეკავს ჩვენი მსმენელი. საბა, ეს ყველაფერი გასაგებია, კი ბატონო, მაგრამ აი დაუშვათ, თქვენ ამბობთ, რომ არჩევნები გაყავდა, მოყავთ კონკრეტული ფაქტები, ციფრები, არგუმენტები. მეორე მხრივ არის ხელისუფლება, ფასილიტატორების საშუალებით თქვენ საუბრობთ რაღაცაზე, რომელიც სხვა შორის რატომღაც გრიფით საიდუმლოდ რჩება და შეთანხმება გაქვთ, რომ ის დეტალები არ გახმაურდეს, ნუ კარგით, გასაგებია ეს დეტალები, მაგრამ ერთ-ერთი თქვენი მოთხოვნა არის ხელახალი არჩევნები. ცალსახაა რომ თავარი მოთხოვნა. ხო, მაგრამ ეს რეალურად რომ არ სრულდება, თქვენს კარგად იცით მეც, იმიტომ რომ აგერ შაბა დღეს მეორე ტურს ატარებს ხელისუფლება, რომელ ხელახალ არჩევნებს ნებზე საუბრობთ. იმის ილუზია არ ქონია, ოღონდ რომ ხელახალი არჩევნები ერთ კვირაში უნდა იყოს. ამიტომაც მაში საერთოდ რა შედეგი რა? ფაქტი ჯერ არ არის ფაქტი. ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს და ამას ალტერნატივა არ აქვს. ეს არის მთავარი მოთხოვნა, რომელიც ოპოზიციას აერთიანებს. არა თუ ჩვენი რაღაც ერთ-ერთი მოთხოვნა. ეს არის ის ფუნდამენტი, რომელზეც დღეს ოპოზიციური აი ეს გასაგებია რამდენ ხანში ახალი არჩევნები, ახალი საარჩევნო ადმინისტრაცია და ახალი საარჩევნო კანონმდებლობა. ეს არის გარდაუვალი. ერთი პუნქტიც კი არ დააკმაყოფილა ხელისუფლება, მაინც თქვენ ითხოვდი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის გადადგომას, ხო, ერთ-ერთი მოთხოვნა. აი რაზე შეიძლება წამოვიდეს ხელისუფლება, ანუ ეს ეხლა რუსთაველზე ასეირნება, ჩამოსეირნებით, ხო არ დასრულდება ეს პროცესი საბოლოო ჯამში, ეს ხო პოლიტიკურ ანუ გულისხმობ, რომ ნებისმიერი, ანუ ეს სეირნობას და სეირნობა გამოვა ეს მაშინ, ხო, მომხრების ეს პროტესტი, თუ შედეგი არ დადგა. ათასობით ჩვენს თანამოქალაქეს შეურაცხყოფას ნუ მივაკეთებს. სეირნობით იქ არავინ არ არის დაკავებული, იქ ადამიანები ძალიან გულწრფელი პროტესტის გამოსახატად არიან. ჩვენ არასწორი ინტერპრეტაციას აკეთებთ ჩემი ნათქვამის. მე ვთქვი, სეირნობად დარჩება ეს თქო, ბას უსტებ ჩემს ამ სეირნობის ფაქტს. და მე გიდასტურებთ, რომ ნებისმიერი პროტესტი შედეგის მიუხედავად ნებისმიერი გულწრფელი და სამართლიანი პროტესტის რა თქმა უნდა, პატივცემ ამ პროტესტს, მაგრამ თუ შედეგი არ დადგა, ეს პირველ რიგში დააზიანებს პოლიტიკურ სპექტს და ეს
თავად პოლიტიკოსებიც აუბრობენ ამაზე, მათ შორის დავით უსუფაშვილი, მათ შორის თქვენი პარტიის ლიდერები და ჩემგან პირველად არ გაგიგიათ. ხო, ანუ მე მინდა რომ შედეგზე ისაუბროთ. რა გინდათ ოპოზიციას, რას მიგინდათ? ვინმე კონკრეტული პარტია კი არ იქნება ამ სიტუაციაში. წაგებული იქნება მთელი პოლიტიკური სპექტრი, საზოგადოება, მთელი ქვეყანა წაგებული იქნება. სწორედ ამაზე საუბრობ მე. თუ ხელისუფლება კეთილგონიერების, ასე ვთქვათ, ფარგლებში არ გადაინაცვლებს და საპასუხო ნაბიჯების გადმოთმას არ დაიწყებს, იმიტომ რომ მხოლოდ ამ მოლაპარაკებების მაგიდაზე დაჯდომა, ეს არ არის კომპრომისი და კონსენსუსი. ამ დიალოგს ჭირდება შესაბამისი სულისკვეთება, ამ დიალოგს ჭირდება შესაბამისი საპასუხო ნაბიჯები. ჩვენ ჩვენი მოთხოვნები ძალიან კაფიოდ ჩამოვაყალიბეთ. ეს არის ხელახალი არჩევნები, ადმინისტრაციის ცვლილება, საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილება, პოლიტიკური პარტიების გათავისუფლება. რომელი მიიღეთ? არც ერთი ჯერ არ მიგვიღია. დავუშვათ არ მიიღეთ. და ეს იქნება ქვეყნისთვის დამაზიანებელი. და რას იზამს მე ოპოზიცია? გარდაუვალი იქნება ქვეყნისთვის ზიანის მიღება ქართული ოცნებისთვის და ყველა ამ პროცესში მონაწილე სუბიექტი დაზარალებული დარჩება. და თქვათ, საბა, მუხდა ისე, რომ ხელისუფლება არ წამოვიდა არც ერთი პუნქტის შესრულებაზე რეალურად. მაგ შემთხვევაში, ანუ რაღაცა ბეგეგმაზე უნდა გადახვიდათ, ხო, უკვე? გააქვთ რამე ოპოზიციას ამასთან დაკავშირებით? მე გამოვრიცხავ იმას, რომ ქართული ოცნების ერთპარტიული პარლამენტი კმედითი იყოს, ან რაიმე, ასე ვთქვათ, გაკაჩოს, მარტივად რო ვთქვათ, ქართული ოცნების პარლამენტი ვერ გაკაჩავს ერთპარტიულობის პირობებში. ამიტომაც მე მხოლოდ ცუდი შემიძლია ვიწინასწარმეტყველო პოლიტიკური კრიზისი, ღრმა და ხანგრძლივი, თუ ამას არ მოყვება. მაგრამ საბა, აი პატრიოტთა ალიანსიც არსებობს პოლიტიკურ ოპოზიციურ რუკაზე, ხომ? რომლის პოზიციებიც ჯერ არ არის მაინც გარკვეული. ყოველ შემთხვევაში მან გადაიფიქრა საპროტესტო აქცია, თავიდან კი დაანონსა. ანუ ხომ არ მივიღებთ სახეზე, რომ თუნდაც ერთი პოლიტიკური ოპოზიციური პარტიაც თუ შევა პარლამენტში, უკვე აღარ იქნება ერთპარტიული პარლამენტი. აი მაგალითად კიდევ მინდა ასევე ერთი კითხვა აქვე ჩაგეძიოთ. აი თაკო ჭარკვიანი წერდა ამას წინათ, რომ უსუფაშვილის შემხედვარეო მრჩება შტაბეჭება, რომ ერთი სული აქვს პარლამენტში. ხომ გამოთქვა გრიგოლ ვაშაძემაც რაღაც ასეთი კომოკონსტრუქციურო, ხომ არ ჯობია პარლამენტიდან პროცესების მართვა და ხომ არ დადგება მართლაც დღის წესრიგში, რომ ვიღაცები შევლენ და აღარ გამოვა ერთპარტიული ხელისუფლება, ერთპარტიული პარლამენტი, ხო? რა თქმა უნდა, პროცესების პარლამენტში გადატანა არის ყველას ინტერესებში, მაგრამ არა ამ რუს პარლამენტში და არა იმ ფონზე, როდესაც არჩევნები იქნა მიტაცებული. მე ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ამ პროცესიდან ერთადერთი გამოსავალი არსებობს, ეს იქნება ხელახალი არჩევნები. თუ პოლიტიკური კრიზისი გაღრმავდება, ამით პოლიტიკურ ზიანს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლება მიიღებს, იმიტომ რომ ერთხარეს, როდესაც არის ყველა მთელი საზოგადოება, ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი, საზოგადოება არასამთავრობოს ეკ ყველა აბსოლუტურად და მეორე მხარეს უცებ არის ქართული ოცნება, მათი დაქირავებული სამი ექსპერტით და აგრესიული განწყობით და ირაკლი კობახიძით და თეა წულუკიანით, ეს არის მათივე კატასტროფის რეცეპტი არის. ამიტომაც მე პირდაპირ გეუბნებით გონია, რომ კომპრომისზე წამოსვლა დაასრულებს ქართული ოცნების პოლიტიკურ მოღვაწეობას. წამოვლენ კომპრომისზე თქვენი აზრით? კომპრომისზე არ წამოსვლა და ამიტომაც თუ იქ არსებობს ვინმე, ვინც არის პრაგმატული და არსებობენ ასეთი ადამიანები, ბიძინა ივანიშვილი, მიუხედავად იმისა, რომ არის დესტრუქციული, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქვეყანას მართავს როგორც ცეხს, მას აქვს ასე ვთქვათ გარკვეული ინსტინქტი თვითგადარჩენის შენარჩუნებული და ეს გამოჩნდა შარშან, როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებებზე იყო საუბარი და როდესაც გვესმოდა ასეთი ძალიან კვახე განცხადებები ოცნებიდან, რომ წერტილი და არ გადაიხედება სისტემა და მძიმე და ასე შემდეგ და თითისქნევა იყო და გამოეკანონ და გაეკანონო, მერე გამოქანებული ვინ დარჩა, კარგად ვნახეთ, როდესაც მიიღეს ეს საკონსტიტუციო ცვლილებები. კახი კალაძეს პასუხო? ამიტომაც პასუხობ მათვის, ვის ლექსიკონშიც არის ეს აგრესიული რიტორიკა. ამიტომაც ხელისუფლების პოზიცია დროთა განმავლობაში აუცილებლად დარბილდება და შეიცვლება. ამას ზუსტად ერთი წლის წინანდელი მოვლენები მიმყარებს ამ წმენას. ბათუმში თქვენი წარმომადგენლები გაერთიანებული ოპოზიციის აქციიდან რატომ გამოიქეცით? განაარიცით, რომ მიშას რეიტინგი თქვენზე მაღალი აქვსო? ნუ იგივე თქვენ ამაზე ისაუბრეთ, მაგრამ როგორც ჩანს ახლა შემოვიდა Facebook-ზე ჩვენი მაყურებელი.
ჩვენ ამ აქციიდან ჩვენი წამოსვლის შემდეგ გამართა შეხვედრა ლელოს ოფისში ბათუმში ოპოზიციის აი ამ ერთობაში მონაწილე ყველა სუბიექტის მათ შორის ნაციონალური მოძრაობისა და იქ გაუგებრობას ადგილი არ ქონია ყველამ კარგად იცის რამ გამოიწვია ჩვენი მხარდამჭერების და ლიდერების წამოსვლა იმ მანიფესტაციიდან ამაზე ვისაუბრეთ უკვე ახლა რამდენიმე წუთის წინ ეს იყო იმ განცდამ რომელიც ეს იყო დაკავშირებული იმ განცდასთან რომელიც რომელსაც ასეთი შეუთანხმებელი და სულისკვეთების მიღმა წამოსული განცხადებები ქმნის ხოლმე და აქ არავის რეიტინგზე საუბარი არ არის ყველას თავისი რეიტინგი ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს ჩვენ აქ საუბრობთ ერთი მიზნისათვის ბრძოლაზე და ამ მიზნისათვის ბრძოლაში ერთმანეთს პატევი უნდა ვცეთ და ამ პატივისცემის დეფიციტი როდესაც იგზნეს ჩვენმა წარმომადგენლებმა იქ ამან გამოიწვია ამ აქციის დატოვება. თუმცა მე მაინც არ მესმის სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეს ოპოზიციის, საერთო ოპოზიციის აქტივისტები, ვინც დგანან თქვენია თუ სხვა პარტიის უსმენენ სხვადასხვა პარტიის ლიდერებს და ხა სააკაშვილი ფიზიკურად რომ იყოს იმ მიტინგზე, სიტყვით ხო გამოვიდოდა და რატო შეიძლება იყოს სააკაშვილი განხეთქილების და თქვა ხაზარაძე ან ბურჯანაძე ან სხვები არ იყვნენ. Ну, კარგი, ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრეთ. თუ არ გესმით, კიდევ ერთხელ შემიძლია აღიხსნათ, რომ აქ საქმე სააკაშვილში არ არის. აქ არის თუ აქ არის საქმე იმაში, რომ როდესაც საუბარი არის ერთიანად კოორდინირებულად მოქმედებაზე, ამ კოორდინაციის მიღმა არ უნდა ხდებოდეს არც ერთი ნაბიჯის გადადგმა. ლელო ასეთ ნაბიჯებს არ დგას და იქნებოდა ეს სააკაშვილი თუ ნებისმიერი სხვა საკითხი, რაც არ იქნებოდა კოორდინებული და შეთანხმებული, ეს გამოიწვევდა და გამოიწვევს ჩვენს წევრებში და მხარდამჭერებში ძალიან დიდ უკმაყოფილებას. ამიტომაც ნუ დავიყვანთ ამას მხოლოდ სააკაშვილის ფაქტორამდე, რა ეს ასე არ არის ნამდვილად. საბა, გადაცემა უნდა დავასრულო, ორი წუთი დარჩა და მე მინდა როგორც შემაჯამებელი შენ გააკეთო, რომ რა მოლოდინი უნდა გქონდეს, აი ძალიან ბევრი კითხვები აქვს ფიზიკურად და წარმოუდგენელია ხო ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე, კიდევ მომძანდი თეთრში და გაეცით პასუხები. უბრალოდ რა მოლოდინი უნდა გქონდეს ამ მომრჩეველს, საბა? დაუშვათ ხელისუფლება არ წამოვიდა ზარია, ხომ, როგორც არა არ არის. ვთქვათ, ხელისუფლება არ წამოვიდა იმ ფასილიტატორების თანდასწრებით ოპოზიციის მიერ დასმულ, ასე ვთქვათ, თავარ მოთხოვნებზე, არ და არც ხელახალი არჩევნები დააკმაყოფილა, არც ადმინისტრაციის შეცვლა ცესკოში. ამ შემთხვევაში ოპოზიციას გეგმა რა გაქვთ? ანუ შედიხართ პარლამენტში თუ გარეთ აგრძელებთ აქციებს და შემდეგ უკვე თქვენი მოსახსენებელი. მე მგონი ეს ჩვენი პოზიცია ძალიან კაფეოთ ისმო და ამ პარლამენტში შეცვლას ჩვენ არ ვაპირებთ. არც ლელო და არც დღეის მდგომარეობით ოპოზიციის არც ერთი ის პარტია, რომელმაც ის 1%-იანი ბარიერი გადალახა. არც ერთი პოლიტიკური სუბიექტი დღეს ამ პროცესს ნდობას არ უცხადებს. არც ერთი პოლიტიკური სუბიექტი. ამიტომაც ჩვენ გავაგრძელებთ ამ პროცესის ბოიკოტირებას, იმიტომ რომ ტყუილს ან იღებ, ან არ იღებ, ხო ასეა? ან ხარ სიმართლის მხარეს, ან ხარ ტყუილის მხარეს. აქ ეს ის ვითარებაა, სადაც არჩევანი სამწუხაროდ არ არსებობს. და რა თქმა უნდა, ტყუილის მხარეს ყოფნას ჩვენ არ ვაპირებთ. რა თქმა უნდა, ამ პროცესში მონაწილეობას არ ვაპირებთ. არ ვაპირებთ ბოლომდე, იქამდე სანამ არ იქნება ახალი არჩევნები და თუ შევარცხნება პარლამენტში და თქვა ვიღაცები შევლენ ოპოზიციიდან ამ შემთხვევაში? მე არ მგონია რომ ოპოზიციიდან ვინმე შევიდეს პარლამენტში. პატრიოტ ალიანსი? არავის ორი თავი არ აქვს, როგორც ამ იტყვიან. პატრიოტ ალიანსი მე რაც მოსმენილი მაქვს, აქამდე ძალიან რადიკალური პოზიცია აქვს პარლამენტში შესვლასთან მიმართებაში და ისინი სრულუნდობლობას უცხადებენ ამ პროტესტს. სრულუნდობლობას. და უკვე განცხადებებით დაწერილი აქვს და უკვე მათი სია არის, ასე ვთქვათ, მოხსნილი. და ხა მარტო ყოფნა პარლამენტში რას ნიშნავს? ამას აუცილებლად საკუთარ თავზე ქართული ოცნება გამოცდის. მაგრამ ამ პროცესში მე ამიტომ ღელავ და ამიტომ ღელავს ყველა საღიაზრის ადამიანს, რომ ამ პროცესში ზარალდება ქვეყანა და არ უნდა და გადავაყოლოთ ქვეყანა. დაუშვი შეცდომა, მოიტყუე, დაუშვი ჩაიდინე დანაშაული. ეხლა ან გადაყვები შენ თვითონ ამ ამბავს და ამ ქვეყანას ამაზე არავინ არ გადააყოლებს. მოკლედ ამ ხელისუფლების ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი დრო ამოიწურა. მადლობა რომ გსტუმრობდით, შეგახსენებთ რომ დღევანდელი დიახ ძანეთ თუგნებობთ. არა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. დროული დიალოგის სტუმარი გახდათ ლელო საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი საბა ბუაძე. დიდი მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე.
თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.